წლებია ამ ოჯახში განშორების, მონატრების, შეხვედრის და ისევ განშორების ცრემლები ერთმანეთს ცვლის. ასეა მას შემდეგ, რაც 20 წლის წინ ლიგიამ ემიგრაციაში წასვლის გადაწყვეტილება მიიღო. დედამ ჩამოიხსნა ეს ნიშნობის ბეჭედი და გაყიდა იმის გულისთვის, რომ შვილებისთვის პური შემოეტანა, იქ უკვე სხვა გზა არ მქონდა, უნდა წავსულიყავი და წავედი. მეგონა სამსახური არ დარჩენილა, რომ არ მომუშავია. ვიყავი ბავშვის მომლელიც, ვიყავი მოხუცების მომლელი, ვიყავი დამლაგებელი, მუშაობდი აი რესტორნებში, ეძახი ტავერნებში ეძახიან ბერძნულად, იქაც ვიყავი დამლაგებელი. ყველანაირი სამსახური მაქვს შესრულებული, აბსოლუტურად თუ კი რამე არსებობს. იცი და ვიღაცას რო ეთქვა, როცა მივდიოდი აქედან, რომ შენ ამას გააკეთებდი, ვიტყოდი არავითარ შემთხვევაში ამას ვერ გავაკეთებ და არ გავაკეთებ. მაგრამ იქ ცხოვრებამ გვაჩვენა, რომ გავაკეთებთ და გავაკეთეთ კიდევაც და დღეს აღარ მწვენია და აღარ მეთაკილება ეს ყველაფერი. თითოეული ნივთის, თუნდაც აი ეს პამპერსის ჩაცმას, თითქოს არაფერი არ არის. ამასაც თავისებური ცოდნა უნდა. გამიჭირდა და ძალიან გამიჭირდა. ფაქტურად წელიწად ნახევრის განმავლობაში სპაზმები მქონდა, ვიხრჩობოდი, ვერ ვაგებინებდი, ვერ მაგებინებდნენ. როგორც ყველა ქართული ემიგრანტი, მეც 1 წელი წავედი, 1-2 წლით. 1-2 წელი და ეს 2 წელი გაგრძელდა 20 წელი უკვე. ეგონა ყოფით პრობლემებს მალე მოაგვარებდა. ხანდაზმულ დედასთან დატოვებულ ერთადერთ შვილს გულში ჩაიკრავდა და აღარასდროს დაშორდებოდა. მაგრამ ისე უნდა წავიდეს. ჩამოვდგამი თუ არა თვითმფრინავიდან ფეხს, იქიდანვე მაქვს აი ეს ტკივილი, რომ მერთვეში უნდა წავიდე. ანუ ისეთ თუ რომ ჩამოვდე, რომ პრინციპში უნდა გავილამაზო ცხოვრება, გაულამაზო ჩემო ოჯახს, დედა ჩემს შვილს, იქიდან მომყვება ეს ტკივილი, რომ მერთვეში ისე უნდა წავიდე. იმიტომ რომ ვიცი, რომ გამოსავალი არ არსებობს. ამას მხოლოდ ემიგრანტი დედები გამიგებენ. აქ დარჩენილი დედები ამას ვერ გაიგებენ. ძალიან ძნელი არის, როდესაც შვილს ტოვებ აქ, ან მოხუც დედას ტოვებ აქ და მიდიხარ. არ არის ადვილი. მე მენანება ეს დაკარგული წლები, რომელიც ჩემ შვილთან ვერ გავატარე, ამას ვერასდროს ვერავინ ესხაურებ. ეს არის აუნაზღაურებელი ტკივილი. ღამის პერანგი რომ მეცვა, როცა ვიყავი აქ საქართველოს ჩამოსულდა, როცა დავბრუნდი ათეში, მთელი 1 თვის განმავლობაში ანამარია არაძლევდა დედა საშუალებას რომ გაერიცხა. იმიტომ რომ ზედა ჩემი სუნი. იცი ეს უფრო ანამარია უფრო თამაშობს, რომ ვითომ წარც არაფერი არ არის და მოგეშინა დედა ყველაფერი, მაგრამ ვიცი რომ ძალიან განიცდის ამას. დედა კიდე ყოველ წასვლაზე აღარ არის საკმარისი, ჩამოდი. მეც პატრონი მჭირდება, ანამარისაც პატრონი ჭირდება და ყოველ ჩამოსვლაზე ვპირდები რომ ჩამოვალ და აღარ წავალ. ყოველ ჩამოსვლაზე და იგი კი არ ვატყუებ. აი დედას გეფიცები შეიძლება არ დამიჯეროთ. ყველა ქართველ ემიგრანტს აი ჩემოდანი გვიდევს გასასვლელში. რომ მოვკიდოთ ხელ და წამოვიდეთ. ჩამოვდივარ და დავხედავთ სიტუაციას და ისევ ჩვენების გულის რა ეშობა თორე ჩვენ მონები ვართ იქ, რასაც თქვენ მონები ვართ, უყურთ მართლა. ყველა ემიგრანტის ამბავი ერთმანეთს გავს. სხვადასხვა დროს უცხო ქვეყანაში წავიდნენ და უკან დაბრუნება შორეულ ოცნებად ეკცათ. მე რომ წამოვედი, გული დავტოვი აეროპორტში. როცა მაცილებდნენ ჩემი 3 შვილი და 2 შვილიშვილი და გამოაცხადეს, რომ იტალიის რეისი უკვე მზად იყო და უნდა გავსულიყავი, მივიხედე და ჩემმა 3-ვე შვილმა უცებ აღმოთქვა, დედა, შვიდობით შვილო მეთქი. გამობრუნდი და ჩემი გული დარჩა. ქალბატონი ციმა ბათუმში ცხოვრობდა და საკუთარი პატარა მაღაზია ჰქონდა. სანიაგვრე სისტემის გაუმართავობის გამო მარკეტი დაეთბორა და ბანკის უზარმაზარი ვალდებულებების წინაშე მარტო დარჩა. ამიტომ იძულებული გახდა სამუშაოდ იტალიაში წასულიყო. უკვე 2 წელია იტალიაში ცხოვრობს და ბებოს უვლის. Che faccio, nonna? Cosa devi fare?
სული ღიმის, თითქოს კარგანწყობაზე. აქ ვერ უნდა იგრძნონ, რომ ფიქრებით შორს არის. თავის სამშობლოში. ყველაფერი უნდა მოხდეს სწრაფად, რომ ბებო არ გამოვიდეს აღანოთან. ახლა წავედით და წამლები გავმზადოთ ბებოს. მთელი დღეები ასე, მოხუცზე ზრუნვაში გადის. იტალია ხერხემალია საქართველოს. აქ იმდენი ემიგრანტია. იმდენი ატირებული დედა რო არ მიკითხო. 3 და 4 წლის ბავშვები, შვილები ჰყავდა დატოვებული ქალებს, მეუღლეები ჰყავდა დატოვებული, რომ გამოუსაძლისი პირობები ჰქონდათ. სარეცხი და სამამდე გაიგოჯა. ზოგი წამლის ფული არ ჰქონდა და იმიტომ წამოვიდა, ზოგი ბანკიდან ასახლებდა ჩემსავით და ამიტომ წამოვიდა. ჩემი პატარა საქართველო მაქვს. პატარა კუთხე. დიდი გრძნობით და დიდი მონატრებით. აი ეს გზავნილებია ჩემი შვილებისგან გამონაგზავნი, რომელსაც არ ვაგდებ. სანამ არ წავალ საქართველოში არ გადავაგდებ, მინდა რომ ვუყურო, ესეც არ მემეტება რომ გადავაგდო, ჩემი შვილების ნახილავია. აბა ეხლა ჩემო პატარა ამოუგზავნეს დედას გავხსნათ. ამანათი სამშობლოდან მიიღო. ყველაზე ძვირფასი ადამიანების ხელწერი. დედიკო მიყვარხარ ძალიან და მენატრები კოცნი და გეხუტები. ეს მე ვარ. მე ესე გამიკეთე ბებო. აიე. აბი მიყვარხარ ძალიან მენატრები ჩემი გაბრიელის ნაწერია გი. აიე დროშა. აიე ჩირები. Თქვენი ხელმონა გიხია დედი. აგარაფერი მაგია თქვენი სიყვარულის და ჩახუტების გარდა აგარაფერს არ აქვს ფერი და ამას ყველაფერს აქვს ფერი. ნუ წერი ხარ სიმა. ჩაყალესები შეხლა დუწო. კარგო. ძარცი. ეხლა ვიმყოფები ომონიაზე. სამუშაოდან მომავალი, რადგან ნამუშევარი თანხა გადმოვაგზავნო საქართველოში. ეს ბანკის შემობა, სადაც ხალხი ელოდება, რომ თან გადავაგზავნოთ თანხა. აი, დაინახეთ. ქალბატონი ნინო ძალიან დიდი ხნის წინ ეკონომიკური სიდუხჭირის გამო იძულებული გახდა საქართველოდან წასულიყო. 18 წელია ათენში ცხოვრობს და მუშაობს. მოსწონს ძალიან ქართული კერძები. მაგრამ დღეს ჩვენ ბერძნული კერძი გვაქვს სადილად და ასე ინახავს თავის ოჯახის წევრებსა და ახლობლებს. ელატე. საქართველოს დღეს როგორც ჰაერი ისე ყვებავს ემიგრაცია. I want to say a few words about Nino. მეც მინდა რამდენიმე სიტყვა ვთქვა ნინოზე. საოცარი ქალბატონია, ძალიან მზრუნველი. მიყავდა ქალბატონები სხვა ქვეყნებიდან, მაგრამ ნინოს ვერავინ შეეტრება. ბედნიერი ვარ მასთან. ბედნიერებას უსურვებ ყველას საქართველოში. იგი ამას. გამარჯობათ გოგო. როგორ ახართ? ესა იტალიის ერთ-ერთი პატარა ქალაქი, კორილიანო კალაბრია. აქ ვართ გენაცვალე კახეთი, სამეგრელო, ქობულეთი, ბათუმი, ქუთაისი. მთელი საქართველო ვართ აქ, პატარა კორილიანოში. ქართული საუბარი იტალიის პატარა ქალაქ კორილიანოში აღარ უყვერთ. დღეს დასვენების დღე აქვთ და ერთად იკრიბებიან. გოგოებო, რა მოგვიყვანა კორილიანოში? მოყევით. კორილიანოში ჩამოგვიყვანა სოციალურმა გასაჭირმა, სხვა არაფერმა. ეს ხოლმე ერთი ოჯახივით და ერთი ოჯახივით ვართ და ერთი ოჯახივით ცხოვრობ და ერთმანეთს უთანაგრძნობთ ყველაფერს. მაგით ვძლებთ, თორე ძალიან რთული ემიგრაციაში ყოფნა. შორიდან დანახული ძალიან იოლია. ყველას გონია რომ აი წახვალ და სირთულეები არ შეგვდება. ძალიან ისეთი სირთულეები შეგვდება, რომელიც საქართველოს საერთოდ არ ქონია. ოჯახთან მოშორება არის საშინელება. ამით
ამიტომ თუ კი რაიმე ვინმეს დასაქანი აქვს, ჯობია თავის ქვეყანაში აკეთოს და მოიპოვოს ვინმეს სხვის ქვეყანაში. თუმცა არავის უტეხავ, მაგრამ ჩემთვის მაგალითად ასეა. მაგრამ ჩვენს ქვეყანაში არის როცა უკიდურესობაში ხარ მისული და აუცილებლად გჭირდება რომ ოჯახისთვის რაღაცა გააკეთო, გამაგნაბებს. მეც ვთქვი მალე გავიდეს ეს სამთარდა სახლში დაბრუნდა და მოვიდეს ჩვენთვისაც გადავხო. როდესაც ამ ყველაფერს ისმენ და თან ხედავ თუ როგორ უჭირთ და როგორ განიცდიან სამშობლოდან, საკუთარი ოჯახებიდან და საყვარელი ადამიანებისგან ასე შორს ყოფნას, უდიდესი სურვილი გიჩნდება უბრალოდ გაამხნევო. რაიმე იმედის მომცემი უთხრა და ერთხელ მაინც ჩაეხუტო ამ ადამიანებს, მართლაც რომ გმირებს, რომელთაც თავიანთი თავი გადადებული აქვთ და ასე დიდ სევდასა და ტკივილს იტანენ. როდესაც აპირებენ დაბრუნებას, მშობლები, შვილები უგნებენ, რომ ჩამოხვიდე აქ რა უნდა გააკეთო, ან ჩვენ რა გვეშველება. ჩვენზე არ ფიქრობენ ეს შვილები დედებზე? ჩვენ ხო გვინდა ჩვენს ბუდეში დაბრუნება როდისღაც? და ერთი რამე მინდა ეს არ მინდა რომ ამოჩნდეთ და მინდა ერთი მესიჯი გაუგზავნო აქ დარჩენილ შვილებს. გაუფრთხილდით თქვენს დედებს, ჩამოიყვანეთ დროზე, განსაკუთრებით ასაკიანი დედები ვინც არიან, ჩამოიყვანეთ, მოეფერეთ, ჩაეხუტეთ, მე რო გვიანი იქნება. საქართველოს როგორ მიამაყებოდა რომ ქართველი ვარო ეხლა მოკულტულები დავდივარ სხვაგან სხვა ქვეყანაში ძალიან გთხოვთ ვისაც ეს საქართველო ევალება შეფინახეთ ჩვენი წინის საქართველო ემიგრანტებს